Partia Ertiani Sakartvelo jubilaria dges partiis ofisi daarsebis 2 წლის თავზე იმობდნენ. ათონელის 27 ნომერთან სპეციალური აქციაც გამართა პარტიის წევრებს სიტყვით ლიდერებმა მიმართეს. ოფისიდან 2 წლის განმავლობაში პოლიტიკური მოვლენების ამსახველი ფოტოების გამოფენაც მოეწყო. ეს იუბილეზე პარტიის ლიდერთა გვერდით რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელიც იმყოფებოდა. ერთიანი საქართველოს ლიდერი ეკაბესელი აცხადებს, რომ მისი პოლიტიკური გაერთიანება დასახული მიზნებისათვის ბოლომდე იბრძოლებს. Ეს გამოვიტანეთ ფოტო ილუსტრაცია ძალიან მნიშვნელოვანი დღეების აღწდებოდა 2 წლის განმავლობაში ჩვენი პოლიტიკური გუნდის მონაწილეობით აქ არის როგორც დაფუძნების დღის ამსახველი კადრები 7 ნოემბერი 26 მაისი აქ არის 15 ივნისი 26 მაისი 6 მაისი არის უმნიშვნელოვანესი დღეები ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში ბრძოლა აუცილებლად უნდა გაგრძელდეს და გაგრძელდეს შეუპოვარი ბრძოლა. რა ფორმით ეს იქნება საპროტესტო? ყველანაირი ფორმით. გადაწყვეტილი არის ჩვენ დავგეგმავთ სწორი თანმიმდევრობით და მე პირადად ძალიან ცხელ შემოდგომას ველოდები.